კონსერვატორიას ყავს 40-ზე მეტი პარტნიორი ევროპული სასწავლებელი ევროპის თითქმის ყველა ქვეყანაში და ჩვენი სტუდენტები 30-ზე მეტი სტუდენტი ახერხებს ყოველწლიურად წავიდეს ევროპაში მიიღოს განათლება როგორც ერთი სემესტრით ასევე ერთი წლით კონსერვატორიას ძირითადი პროგრამა, რითაც კონსერვატორია გასწრებს პროექტებს ახორციელებს არის ერასმუს პლუსი 2014-2021 წლის ევროკავშირის საფინანსო ჩარჩოს ფარგლებში დაიწყო კონსერვატორია ერასმუს პროგრამაში ჩაერთო, ხოლო 2021-2027 წლის წლების მრავალწლიან ჩარჩოში შემდეგ კონსერვატორიამ გააგრძელა უფრო მეტი პარტნიორით მონაწილეობა იდება ხელშეკრულებები საერთაშორისო პარტნიორებთან, ეს არის ინსტიტუციათა შორის ხელშეკრულებები, რის ფარგლებში ჩვენი სტუდენტები ახერხებენ უცხოეთში წასვლას. რომელი კურსი ნახდება ეს ივერი და უფრო რა მიმართულებით მიდიან სტუდენტები და ასევე საინტერესო რომელ ქვეყნებზეა საუბარი? კი ბატონო, კონსერვატორია გახლავთ საქართველოში უმსხვილესი ცენტრი, როგორც მუსიკის შემსრულებლობის სწავლების, ასევე კვლევის მიმართულებით, შესაბამისად ერასმუსის პროგრამის ფარგლებში და ასევე ორმხრივი ხელშეკრულებების ფარგლებში კონსერვატორი სტუდენტების ყველა ფაკულტეტზე ხორციელდება მომობილობები. ეს ეხება ერასმუსის პროგრამის როგორც წევრ, ასევე ასოცირებულ წევრ სახელმწიფოებს. ჩვენ გვაქვს უკვე მრავალწლიანი გამოცდილება სკანდინავიურ სასწავლებლებთან, გვაქვს გერმანულ სასწავლებლებთან, იტალიურ სასწავლებლებთან, ეს ხორციელდება მობილობები, როგორც ქართველი სტუდენტები მიდიან, იქ ატარებენ ერთ სემესტრს ან ერთ წელს, შემდეგ ისინი ხშირად აკეთებენ, რომ იმდენად მაღალი ხოლმე დონე და იმდენად მოსწონთ ქართველი სტუდენტები, რომ ისინი რეგულარულ სტუდენტებადაც აპარებენ ხოლმე. სწორედ ეს მინდოდა მეკითხა, რამდენად მომზადებულები მიდიან, რამდენად შესაბამისი განათლების მიღების შესაძლებლობას იძლევა კონსერვატორია, რომ მათ შემდეგ შეძლონ ევროპულ სასწავლებლებში იმ დონეს დაეწიონ, რაც იქ ხვდებათ. კი ბატონო, რაც შეეხება კონსერვატორის სტუდენტების დონე, არის საკმაოდ მაღალი, ისინი გადიან როგორც პრესელექციას, შემდეგ შერჩევას საკუთარი შემსრულებლობიდან გამომდინარე, ისინი აგზავნიან ჩანაწერებს პარტნიორ სასწავლებლებში, კონსერვატორია არ ერევა მათ შერჩევაში და სრულად გამჭვირვალე ეს პროცესი. ისინი იღებენ მოწვევის წერილს მიმღების სასწავლებლებიდან და შემდეგ მიდიან იქ, უმაღლესი ქულებით ირიცხებიან ხოლმე ძირითადად ის უკვე გაცვლით პროგრამიდან რეგულარულ სტუდენტობაზე ჩვენი გაცვლით პროგრამის სტუდენტები და ასევე აღსანიშნავია, რომ კონსერვატორია წელს გახდა, კონსერვატორიის საერთაშორისო დეპარტამენტი გახდა წევრი კონსერვატორიების ევროპული ასოციაციის, რომელიც 300 მეტ ევროპულ სასწავლებელს მოიცავს და ამის ფარგლებში ჩვენ არამხოლოდ მონაწილეები გავხდით მიმდინარე კონფერენციების თუ კონგრესების, ამასთან ერთად ჩვენ გავხდით უშუალოდ ორგანიზატორები. 6 სასწავლებლის წარმომადგენელი საერთაშორისო ოფისი არის ამაში ჩართული, კონსერვატორია მათ შორის და ეს შესაძლებლობა არის ასევე როგორც სტუდენტებისთვის, ასევე ჩვენი პერსონალისთვის, აკადემიური და ადმინისტრაციული პერსონალისთვის, რომ ინტერნაციონალიზაციის მიმართულებით ყველა სფერო და ყველა მიმართულება მოიცვათ. ივერი, რამდენად მაღალია კონსერვატორიის სტუდენტების მხრიდან მოთხოვნა წლიდან წლამდე, რომ ისინი გაემგზავრონ ევროპის რიგ ქვეყნებში და იქ მიიღონ განათლება და ასევე საინტერესოა, რამდენად ბევრი მათგანი განაგრძობს უკვე შემდეგ კარიერას ამ ქვეყნებში და რჩება ამ ქვეყნებში? დიახ, აღსანიშნავია, რომ მიუხედავად COVID პაუზისა, სადაც ჩვენ ნამდვილად მოგვიწია, რომ რაღაც მობილობები გადაგვევადებინა, ჩვენ არ გაგვქმებინა მობილობები, თითქმის ყველა მობილობა გადავავადეთ, რომელიც შემდეგ განახლდა. ამის მიუხედავად სტუდენტების რაოდენობა ყოველწლიურად იზრდება, იზრდება როგორც ის სტუდენტების რაოდენობა, რომელსაც განაცხადი შემოაქვთ, ასევე იმ სტუდენტების რაოდენობა, რომელსაც იქ იღებენ. ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ ჩვენ როდესაც პროექტებს წერ და განაცხადს ვაკეთებთ და შეგვაქვს ერასმუსის ეროვნულ სააგენტოებში კონკრეტულ ქვეყნებში, კოორდინატორ სასწავლებელში აქვს ჩვენს ევროპულ პარტნიორებს და ჩვენ აპლიკაციებს წერთ ისე, რომ მაქსიმალურად მეტი ადგილი მოიპოვონ ჩვენი სტუდენტებისთვის და ჩვენი პროფესორებისთვის გაცვლითი პროგრამების ფარგლებში. ასევე ეს დამოკიდებულია იმაზე, რომ ჩვენი სტუდენტების დონე იმდენად მაღალია, რომ ისინი კონკურს გადიან არამხოლოდ ერთმანეთთან, რომ შეეჭიბრონ და მიიწავა თქვა კონსერვატორიიდან, არამედ მიმღების სასწავლებლების სხვა პარტნიორი უნივერსიტეტების სტუდენტებთან. ამიტომაც კონკურს საკმაოდ დიდია, მაგრამ ჩვენ სტუდენტები ახერხებენ, რომ ისინი გახდნენ გაცვლითი ერასმუს პლუს პროგრამის სტუდენტები, რაც მათთვის არის ის გზა, რომ შემდეგ განაგრძონ ეს კარიერა. ძირითადად მიდიან ხოლმე მესამე კურსის სტუდენტები,
ბაკალავრიატის ან ბაკალავრის დამამთავრებელი კურსის სტუდენტები იგივე ეხება მაგისტრატურას, შესაბამისად ისინი უკვე არიან შემდგარი მუსიკოსები, რომლებიც ან რეგულარულ სტუდენტებად აბარებენ, ან აქვთ იძენენ იმ კავშირებს, რაც მათ ჭირდებათ უკვე კარიერის შექმნაში. თუ არის შემთხვევები, როდესაც ევროპულ განათლებას შემდეგ კვლავ თბილისში უზიარებენ სხვა სტუდენტებს. კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. კონსერვატორია ცდილობს განსაკუთრებით ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში, რომ დავაფართოვოთ ჩვენი სტუდენტების ჩართულობა, როგორც მეთოდოლოგიის, კურიკულუმების, სასწავლო გარემოს განვითარებისას, ზოგადად სტუდენტების კეთილდღეობის შექმნის საკითხებში. ჩვენ შევქმნით სხვადასხვა სამუშაო ჯგუფები, სტუდენტები არიან მათი ნაწილი, სტუდენტებზე ორიენტირებული გარემოს შესაქმნელად, რა თქმა უნდა, სტუდენტები არიან პირველ რიგში, ვინც მონაწილეობას იღებენ ამაში. და ძალიან ბევრია ისეთი სტუდენტი, რომელიც გამოდის ინიციატივით, სწორედაც რომ ამ ერასმუს პლუს პროგრამის ფარგლებში მიღებული განათლების საფუძველზე, მიღებული გამოცდილების საფუძველზე, ახალი პროგრამის ფარგლებში ბევრი საგანიც დაემატა კონსერვატორიას ისეთი, რომელიც თქვა სტუდენტებმა ნახეს გაცვლითი პროგრამის დროს, შემდეგ წამოაყენეს იდეა და ჩვენ მენეჯმენტმა ვიმუშავეთ ამაში. და გარდა სტუდენტების მასტერკლასებისა, 23 მაისიდან კონსერვატორიაში ცნობილი მუსიკოსების მასტერკლასებიც იმართება, ამაზეც მინდა რომ მკითხოთ, ვინ არიან ჩამოსულები და რა არის მიზანი მათი ვიზა. 23 მაისიდან ივნისის ბოლომდე კონსერვატორიას აქვს ფაქტობრივად მარათონი საკვალიფიკაციო და მისაღები გამოცდების. ჩვენ ყოველთვის გვინდა რომ გარე ექსპერტები ყავდნენ და ევროპელი ექსპერტები და ევროპელი პროფესიონალი მუსიკოსები ყავდნენ საქართველოში, არა მხოლოდ მასტერკლასების ჩასატარებლად, არამედ გამოცდებზე კომისიაში. ისინი არიან ჟიურში, ისინი აფასებენ ჩვენ სტუდენტებს და აღსანიშნავია, რომ წელიწად ძალიან მრავალფეროვანი შემადგენლობა ბრიუსელის კონსერვატორიიდან, სიბელიუსის აკადემიიდან, ფინეთიდან, პარმის კონსერვატორიიდან, იტალიიდან, ესენი არიან მუსიკოსები, რომელთა აქვს ძალიან დიდი კარიერა და რომელთა ჩამოსვლა კონსერვატორიაში იმ კონტაქტებისთვის და იმ ინტერნაციონალიზაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ეს დავამატებდი, რომ კონსერვატორია ცდილობს ფეხი აუწყოს იმ პრიორიტეტებს, რომელიც აქვს ევროკავშირის 2021-2027 საფინანსო ფრეიმვორკის მიმართულებით და ჩვენ ახლა დავიწყეთ ინკლუზიის, თანასწორობისა და დივერსიფიკაციის მრავალფეროვნების სამუშაო ჯგუფის შექმნა და სწორედ ეს უცხოელი პროფესორები ამ მიმართულების გაძლიერებაში გვეხმარებიან, ვინაიდან ეს არის ევროკავშირის პრიორიტეტი და ეს ზოგადად სწავლის მეთოდოლოგიის რეპერტუარიდან დაწყებული ძალიან ბევრი მიმართულებით საჭიროა.